დავით, მოგესალმებით და დავიწყოთ დღეს გავრცელებული ინფორმაციით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით. რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული მოქალაქე, ერთ-ერთი მოქალაქე დღეს გათავისუფდა, თუმცა კონკრეტულად ცხინვალის ციხეში კვლავ რჩებიან უკანონო პატიმრობაში სხვა ადამიანები, მათ შორის არის ზაზა გახელაძე, რომელიც უკვე დაახლოებით ერთი წელია იმყოფება ცხინვალის ციხეში და 23-ში ზაზა გახელაძის ოჯახის წევრები აქციას გეგმავენ, მათ შორის თუკი არ იქნება პასუხი მთავრობისგან, ისინი გეგმავენ, რომ ცხინვალის ტერიტორიაზე გადავიდნენ. კონკრეტულად ამ თემასთან მიმართებით რომ გვითხრათ, როგორ შეიძლება პროცესები განვითარდეს და რას უნდა ელოდნონ ზაზა გახელაძის ოჯახის წევრები 23 ივნისს. კი ბატონო, დღეს გათავისუფლებული მოქალაქე ლაშა ხეთერელი თვალწინ სპეციალურად გადავამოწმე და ну практикулад მას გასული ქონდა ის უკანონო პატიმრობის ვადა, რომელიც მას მიუსაჯა ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ცხინვალში და რამდენიმე დღე რჩებოდა მერწლიანი პატიმრობის ვადის ამოწურვამდე და სავარაუდოდ თან ისე გამოჩნდა, რომ ვითომ გათავისუფლეს და რაღაც კეთილინება გამოავლინეს ამით. ზაზა გახელაძის და გენადი ბესტაევის შემთხვევები გაცილებით უფრო მძიმეა ამ შემთხვევაში. ზაზა გახელაძის კიდევ უფრო, იმიტომ რომ მას საკმაოდ დიდი ვადით აქვს ნიშნული ადგილობრივი სასამართლოს მიერ 12 წელი და 6 თვე თუ არ ვცდები, ხა ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ველოდოთ როდის გავა ეს დრო და ყველაფერი უნდა ვიღონოთ იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები არ აღმოჩნდნენ პატიმრობაში, უკანონო პატიმრობაში აბსურდული ბრალდებებით და შემდეგ, ასე ვთქვათ, ამას არ ქონდეს ისეთ ინტენსიური ხასიათი, როგორიც აქვს ბოლო წლებში. ოჯახის მდგომარეობა ჩემთვის პირადად ერთმნიშვნელოვნად გასაგებია და მათი პროტესტი აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ისინი ყველა შესაძლო გზას გამოიყენებენ იმისთვის, რომ საკუთარი ოჯახის წევრი დაიხსნან ამ ტყვეობიდან. თუმცა მეორე მხრივ ალბათ ყველას უნდა გვესმოდეს ის, რომ რუსული საოკუპაციო ძალებისა და ადგილობრივი სეპარატისტული ხელისუფლების სახით ჩვენ საქმე გვაქვს კრიმინალურ რეჟიმთან, ჩვეულებრივ კრიმინალურ რეჟიმთან, რომელიც არ ცნობს ცივილიზებულ სამყაროში დაწესებულ არანაირ წესებს, არანაირ სტანდარტებს და უბრალოდ ვაჭრობს ადამიანების ბედით და სიცოცხლით. ასეთ შემთხვევაში ერთადერთ გამოსავლად მე მესახება საერთაშორისო საზოგადოების ჩართულობა, რომელიც ნუ ისედაც არის, მაგრამ სასურველია იყოს უფრო ინტენსიური და ქმედითი და ასევე ყველა იმ პრაქტიკული მექანიზმის გამოყენება იქნება ეს ხელი ხაზი ინციდენტებზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრებით. არც აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე ეს ადამიანები დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს. დავით, რეცეპტი არც მე მაქვს და არც არავის, როგორ შეიძლება ამ კრიმინალურ რეჟიმთან სხვანაირად რაღაც საერთო ენის გამონახო. ეხლა რეგიონში ასევე ძალიან ბევრი სხვა ისეთი საკითხია, რომელიც ასევე მშვიდობის ვთქვათ სტაბილურობის შექმნას გულისხმობს. ერთ-ერთი ვთქვათ ამ შემთხვევაში არის სომხეთისა და აზერბაიჯანს შორის დაძაბული ვითარება და აი ამ შემთხვევაში საქართველოს ჩვენ როგორც მედიატორის ფუნქციით აღჭურვილი სახელმწიფო მოგვევლინა. აი ამ საკითხთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება, ვისი დახმარებით, ვისი მონაწილეობით და ვთქვათ რა ფორმატით მოხდა ამ შემთხვევაში საქართველოს როგორც მედიატორის წინ წამოწევა აი ამ პროცესში. Ну, саваравдот ак албат ეს უკვე საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ დასავლურმა სამყარომ დაინახა საქართველო როგორც პოტენციურად კარგი მედიატორი ამ საქმეში და სავარაუდოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტები, რომელიც ზედიზედ განხორციელდა ერთმანეთის მიყოლებით ბაქოსა და ერევანში, სხვა საკითხებთან ერთად ამ საკითხსაც ეხებოდა სომხეთის მოქალაქეების გათავისუფლებას და პლუს სომხეთის მხრიდან გარკვეული ინფორმაციის გადაცემას აზერბაიჯანისთვის. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ცალსახად ძალიან კარგი მოვლენა, როგორც რეგიონის სამივე ქვეყნისთვის, ისევე ჩვენთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ დაძაბულობა რეგიონში გასაგებია ხელს ვისაძლევს რომელ ძალას და ნებისმიერი დაახლოება, ნებისმიერი ასეთი ჰუმანიტარული აქცია
ჩვენს პრესტიჟზე და ჩვენს იმიჯზე ცხადია ახდენს პოზიტიურ გავლენას, ჩვენ განსაკუთრებული მადლობებიც მივიღეთ ამ დამსახურებისთვის დასავლეთიდანაც, სომხეთიდანაც და ვფიქრობ, რომ მომავალშიც, იმიტომ რომ აქ თუ არ ვწდები 15 მოქალაქე გათავისუფლდა ამ ეტაპზე, სადღაც 200-მდე ადამიანი იმყოფება კიდე აზერბაიჯანის მხარეს, ამ ომის ტყვეებზე მაქვს საუბარი. შესაძლებელია მათი გათავისუფლების საქმეშიც საქართველომ ითამაშოს გარკვეული როლი. ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დაძაბულობა არის არამხოლოდ უშუალოდ მთიანი ყარაბაღის რეგიონზე და იქ რაღაც ახალ რეალობაში ადაპტაციაზე, არამედ უშუალოდ სომხეთსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკებს შორის საზღვარზე წარმოიქმნა უკვე საკმაოდ წავე პრობლემები და აქაც შეიძლება, ასე ვთქვათ, ორივე მხარისთვის მისაღები იყოს საქართველოს მედიაცია, რაც დადებით შედეგის შემთხვევაში კარგად პოზიტიურზე გავლენას მოახდენს ასევე ჩვენს იმ პრობლემებზე, რომელიც გვაქვს მეზობლებთან საზღვრების დელიმიტაცია, დემარკაციის მიმართულება. დიახ, დავით, შემდეგი საკითხი, სადაც რომელიც საქართველოსთვის ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, არის ნატოს სამიტი და ის ფაქტი, რომ კონკრეტულად შემდგარ ნატოს სამიტზე საქართველო და უკრაინა ვერ აღმოჩნდა. აი, ამ საკითხთან მიმართებით რა მიზეზები შეიძლება ყოფილიყო, რატომ ვერ აღმოჩნდა მიწვეული საქართველო და უკრაინა და ჩვენ ასევე ვნახეთ უკრაინის პრეზიდენტის განცხადება პასუხთან დაკავშირებით, რომ გვითხრან ან კი ან არა. რამდენად შეიძლება იყოს ეფექტური მსგავსი კომუნიკაცია და ჩვენ უნდა გვქონდეს თუ არა მსგავსი რეაქცია? კი ბატონო, რა შეეხება იმას, რატომ არ ვიყავით ამ სამიტზე, ნუ ცუდია რომ არ ვიყავით, ამაში კარგი არაფერია, თუმცა ეს იყო ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერების გადაწყვეტილება, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, წინა სამიტიც მხოლოდ წევრების მონაწილეობით გაიმართა. ამ ბოლო დროს რატომღაც ეს გზა ირჩია ალიანსმა, რომ უშუალოდ სამიტის პროცესში არ იყვნენ ჩართულები არა წევრი სახელმწიფოები და ამისი ახსნა, ასე ვთქვათ, სხვა ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც თავად ალიანსმა მიიღო. რა შეეხება უკრაინის პრეზიდენტის საკმაოდ ხისტ გზავნილს, ნუ არ ვიცი, ამას შეიძლება ჰქონდეს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ეფექტი, თუმცა მე არ მგონია, რომ ასეთი სიხისტე რაღაც მყისიერ რეაგირებას გამოიწვევს ალიანსის მხრიდან და თუ ზელენსკი იტყვის, რომ ან მიგვიღეთ, ან არა, ნატო აუცილებლად ეტყვის, რომ კი ბატონო, მიგიღებთ ან არ მიგიღებთ. ცხადია, ასეთ პირდაპირ პასუხს მისი მცდელობის მიუხედავად ის ვერ მიიღებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსისგან, თუმცა რაღაც კომუნიკაციის სტრატეგიის კუთხით შეიძლება საინტერესო მიდგომა იყოს უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან იმ ფონზე, როცა ჩვენ უფრო მოზომილი, ასე ვთქვათ, მესიჯები გვაქვს ამ მიმართულებით და ყველა ჩანაწერს, თითოეულ პოზიტიურ ჩანაწერს დასკვნით კომუნიკაში მივესალმებით. ნახოთ, რომელი უფრო გაამართლებს. შეიძლება კარგიც იყოს, რომ ერთ ქვეყანას ასეთი მწვავე და ასეთი ხისტი მესიჯები აქვს და მეორეს უფრო მოზომილი. პრაქტიკულად გვაჩვენებს. დიახ, და ბოლო საკითხი გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ დააგემშვიდობებით, როგორც ვთქვით, 16 ივნისს ჟენევაში ერთმანეთს შეხვდნენ ასოს პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. თქვათ, ის განცხადებები, რომლებიც მათ გააკეთეთ, ამ განცხადებებს თქვენ როგორ შეაფასებდით და ასევე მინდა რამდენიმე სიტყვა თქვათ დონალდ ტრამპის განცხადებაზე, სადაც მან თქვა, რომ ფაქტობრივად აქ გამარჯვებული რუსეთი გამოვიდა და პუტინი საკუთარი პოზიციებით და ასე შემდეგ. აი, როგორ შეაფასებდით ამ საკითხის რეგულარულ განვითარებულ მოვლენებს? ბოლოდან დავიწყებ ამ შემთხვევაში. ნუ ტრამპს თავისი ამოცანები აქვს და ცხადია, ის ცდილობს ისეთ პროცესებში ახლა ჩართული, რომ ის მაქსიმალურად ეცდება ამერიკის მოქმედი ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, ნებისმიერი მცდელობა წარმოაჩინოს წარუმატებლად. ამაში არაფერი არ არის, გასაკვირეს შიდა საქმეებია და ეს ხშირად ხდება ხოლმე ასე. ნუ აქ კიდე უფრო ექსტრაორდინალური ვითარება გვაქვს. რაც შეეხება თვითონ სამიტს, ახლა პირადად მე არ მქონია განსაკუთრებული მოლოდინი, რომ ეს შეხვედრა განსაკუთრებულად გარღვევას მოახდენდა ორი ქვეყნის ურთიერთობებში, იმიტომ რომ ისტორიული პრაქტიკაც ამას აჩვენებს. ჩვენ ბოლო წლებში უკვე ცალსახად უყურებთაც პუტინის ბრეჟნევიზაციის, ასე ვთქვათ, პროცესს. ის ძალიან დაემგვანა საბჭოთა კავშირის
მონაწილის ამ ლიდერს, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე იჯდა გენერალური მდივნის სავარძელში და ასე აქვს გადაწყვეტილი ცალსახად უკვე პუტინსაც. ასეთი სამიტები, როდესაც ამერიკაში იცვლებოდა ხოლმე ადმინისტრაცია ცივი ომის პერიოდში და რუსეთში იმ დროს საბჭოთა კავშირში ასეთი მუცვლელი მარადიული ლიდერი ხვდებოდათ, პირველი შეხვედრა ყოველთვის იყო გაცნობითი რაღაცა მოთელვა პოზიციის და პრინციპში ბოლო პრესკონფერენციები, შემდგომ პრესკონფერენციები, რომელიც ორივე ლიდერმა ჩაატარა, აჩვენებდა, რომ განსაკუთრებული იქ მაინც და მაინც არაფერი მომხდარა, მხარებმა მოსინჯეს პოზიციები. რუსეთის პრეზიდენტი უარყოფს ყველაფერს, ამერიკის პრეზიდენტი ცდილობს ის რაღაცაში დაარწმუნოს, თუმცა აქვს საკმაოდ პრინციპული პოზიცია მთელ რიგ საკითხებთან მიმართებაში. სამწუხაროდ დრო არ მაძლევს ქრონომეტრაჟ ჩვენი ჩართვის საშუალებას, რომ ყველა დეტალი გავშალოთ, თუმცა მე მგონია, რომ როგორც აღინიშნა სამიტის დასრულების შემდეგ, მომავალი 6 თვის ან 1 წლის განმავლობაში უკეთ გამოჩნდება სად არის ის თემები, რომელშიც შეუძლიათ ამ ორ სახელმწიფოს იყონ შეხედვის წერტილები, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ვართ რაღაც ერთი მხრიდან მტკიცების და მეორე მხრიდან ყველაფრის უარყოფის რეჟიმში.